როგორია პირველი ქართული ნაღმთყორცნი დელტა მუშაობა დაასრულა სპეციალისტების შეფასებით პირველი ქართული ნაღმთყორცნი რომელზე მუშაობაც რამდენიმე წლის განმავლობაში მიმდინარეობდა ნატო სტანდარტებს სრულად აკმაყოფილებს სისტემის ტექნიკურ ტაქტიკური მახასიათებლები გათვლილია უდაბნოს ცხელ რელიეფზე შესაბამისად მისი შეძენის მსურველ ახლო აღმოსავლეთის რამდენიმე ქვეყანასთან მოლაპარაკებები უკვე მიმდინარეობს პირველი ქართული ნაღმთყორცნი ნახეთ ლიკა ალელიშვილის და კახა ბატიაშვილის რეპორტაჟი დელტაში პირველი ქართული წარმოების 120 მმ-იანი თვითმავალი ნაღმთყორცნის წარმოება დასრულებულია. დელტა სპეციალისტებმა მის შექმნას რამდენიმე წელი მოანდომეს. შედგება სამი ნაკვეთურისგან მანქანა, ძირა ნაკვეთურისგან სადაც მძღოლი და საზენიტო ტყვიამქვევით ოპერატორი ჯდება, შუა ნაკვეთურისგან სადაც ეკიპაჟის დანარჩენი წევრები და მეთაური ჯდება, თავისი მეთაურის სამუშაო ადგილის შუა ნაკვეთურშია და უკანა მესამე ნაკვეთური სადაც საბრძოლო ნაკვეთურია. სისწრაფე 120 მმ-იანი თვითმავალი ნაღმთყორცნის მოდული, ავტონომიურობის მაღალი ხარისხი. ეს ქართული წარმოების ნაღმთყორცნი მანქანის უპირატესობების მხოლოდ ნაწილია. ნაღმთყორცნი აღჭურვილია თანამედროვე დამიზნების სისტემით, აქვს ავტომატიზირებული დამიზნების სისტემა, აქვს ტაქტიკური პლანშეტ კომპიუტერი, რომელიც იძლევა საშუალებას, რომ მანქანა აღიჭუროს თანამედროვე ციფრული ცეცხლის მართვის სისტემით. განსხვავებით კლასიკური ნაღმთყორცნებისგან, სადაც პოზიციის დაკავებას და შემდეგ პოზიციის დატოვებას რამდენიმე წუთი ჭირდებოდა, ამ მანქანის საშუალებით შეგვიძლია პოზიცია სულ რაღაც რამდენიმე წამში დავიკავოთ, მომენტალურად მოხდეს ნაღმთყორცნის გაორიენტირება, რომ დამიზნება, და უმოკლეს დროში მოხდეს სროლის დაწყება, სროლის დამთავრება და პოზიციის დატოვებაც ასევე წამებში არის შესაძლებელი. ახლა მე თავად შევეცდები თვითმავალი ნაღმთყორცნის მოდულის მართვას. მანქანის ტაქტიკურ ტექნიკური მონაცემები უდაბნოს რელიეფზეა გათვლილი. მისი შეძენით ახლო აღმოსავლეთის რამდენიმე ქვეყანა უკვე დაინტერესდა. უკვე გვაქვს მოლაპარაკებები ახლო აღმოსავლეთის რამდენიმე სახელმწიფოსთან ამ პროდუქტის ექსპორტის პოტენციალზე. ისე რომ დიდი იმედი გვაქვს, რომ უკვე შემდეგი წლის პერიოდში აღნიშნული პროდუქტი შევა შეიარაღებაში მინიმუმ ერთი მაინც არაბული სახელმწიფოს შეიარაღებული ძალების. დელტას მიერ შექმნილი ქართული ნაღმთყორცნი მანქანის საბოლოო გამოცდა უახლოეს მომავალში ჩატარდება. ამის შემდეგ კი ქართული ნაღმთყორცნი მანქანების წარმოება დაიწყება და სავარაუდოდ ექსპორტზე რამდენიმე ქვეყანაში გავა. სახელმწიფო სამხედრო სამეცნიერო ტექნიკურ ცენტრ დელტაში ათეულობით პროდუქტს აწარმოებენ, მათ შორის არტილერიას, ჯავშანტექნიკას, ინდივიდუალურ შეიარაღებასა და საბრძოლო მასალას.